მოგესალმებით ჩემო ლამაზო მეგობრებო, ნახჩალამაზი მზეა კაშკაშა. ახლა არის მეორე დღე იმ ვლოგის, რაც გადაგიღეთ, იმედია მოგეწონათ. მე ძალიან მომეწონა მაგ ვიდეოს გადაღება, მარტო სახლში ვიყავი ჩემთვის გემრიელად. ახლა მოვედი რამოდენიმე საათით სამსახურში, მოვჩი რაც იყო გასაკეთებელი და წავალ ახლა სპორტზე. ახლა არის დილის 12 საათი უკვე. 1 საათით წავალ სპორტზე და შემდეგ ექიმთან მაქვს ვიზიტი. ამ კვირას ძალიან ბევრი ვიზიტები დავინიშნე ექიმებთან, რომ როცა ვერ ვასწრებ, როცა ვმუშაობ მთელი დღე, რომ ეხლა ამ კვირას მოვასწრო ამ ყველაფრის გაკეთება. დილიდან მე უკვე გავაკეთე ჩემი ქადის ცომი, გუშინ გითხარით რომ უნდა გამეკეთებინა გუშინ საღამოს, მაგრამ მე რო დავფიქრდი მეთქი გამიქვავდება ალბათ ცომი და დღეს დილით გავაკეთე და როგორც კი მოვრჩები უკვე ვიზიტს ექიმთან, ესე 2-3-ისკენ უკვე წამოვალ სახლში და დავიწყებ ჩემი ქადების ცხობას. ამიტომ მეთქი ამ დღესაც წაგიყვანთ ჩემთან ერთად, წავიდეთ, გაჩვენებთ, გავაგრძელოთ სპორტი. ამიტომ ასე სხვა აღარაფერი მე მგონი. ჩემი სალათა მანქანაში მივირთმევ, რომ არ დავაგვიანდეს, ვაიმე გაუვიდა. გავწვინდე რამენაირად, მაგრამ არა უშავს, ბევრი არაფერი არ იყო, უბრალოდ ეტყობა პამიდურის წვენი გაუვიდა. ეხლა მზეებია და გაშრება მანქანაში. ხვდა ეგრე მივდივართ სპორტზე მეგობრებო. შემდეგ ექიმი, მერე უნდა უცივად მაღაზიაში წავიდე, რადგან გამოსაცხობი ქაღალდი არ მაქვს და არ ვიცი როგორ დავაცხობ ქადებს თუ არა მაქვს გამოსაცხობი. დენის რაღაც უნდოდა და ვნახავ თუ ვუპოვი. ასე მეგობრებო, სხვა რა გითხრათ? სხვა აღარაფერი, მივდივარ ამ კარგ მზიან ამინდზე, სპორტზე ძალიან მიყვარს მზეა და მივდივარ სპორტზე, მაგაზე კაი არაფერი არა. მაგრამ აი სულ მეზარება, სულ არ მინდა წასვლა. აურა კაი მანქანა, პორშეა. ნახეთ რა კარგია, რა კარგი. მე ბევრი არ მინდა, მე მინდა ერთი კაი პორშე. მეტი არაფერი. ბევრი არ მინდა მე თან და პორშე. ხო და ძალიან მიყვარს მანქანები, აი ძალიან. ხო და ძალიან მეზარება ხოლმე სპორტზე წასვლა, სულ მეზარება სპორტზე წასვლა, არასდროს არ მინდა, წარმოიდგინეთ. მაგრამ როცა ხედავ რეზულტატს და როცა ხედავ რომ მოქმედებს და რა პორშები დადიან ჩემს იმაზე, რას მასიებთ ახლა? ჩემი პატარა სიატი რომ ყავს, მერე რა? არა ჩემო სიატო, არ გავბარეზდი, არა კარგი გოგო ხარ შენ. კი ძალიან მიყვარს ჩემი მანქანებთან ლაპარაკი. ჩემი შვილი ვითარი იმ დღეს არ იქუქებოდა და ძალიან გული დამწყდა. მილო წავედი ხალხნო. გადაკანცული ვარ. ეხლა ხანს ექიმა მომწერა რომ 3-ზე მოდიო. წესით ვიზიტი მქონდა 2 საათზე, 3-ზე არ შემიძლია მეთქი. მომწერა მაშინო მოდიო, საღამოს 8-ზე მოდიო. კაცო, საღამოს 8-ზე. ბავშვები მყავს, ეგ ხო ვერ უბე. ნერვი მომეშალა ძალიან. არაპასუხისმგებელიანი ექიმები მართლა არ მიყვარს რა. და ძალიან ბევრია. საფრანგეთში მაგეთი ექიმები სავსეა. ეხლა ვარ ჩემს საყვარელ მაღაზიაში, წესით აქ არ უნდა მოვსულიყო.
მე და ჩემი საყიდლები. ვარ, რა ვიცი, ექიმმა მომწერა ეხლა რომ კაბინეტში ვარო. აი ნერვი მეშლება, იმიტომ რომ მომწერა მე მივწერე რომ მეთქი როდის მომცემთ ვიზიტს და მომივიდა მეილი რომ თქვენ ვიზიტი გაქვთ ამ ექიმთან პარასკევს 8:30-ზე. კაცო, ვუთხარი რომ არ შემიძლია 8:30-ზე. რა ვიზიტს მინიშნავს, ვერ გავიგე და მივწერე მეთქი მითხარით როდის მაძლევთ ნორმალურად, იმიტომ რომ მე როგორც გითხარით ბავშვები მყავს და ვერ იმასვიზა. და ეხლა მომწერა, აი მე დავუწერე მთელი ისტორია რომ აპატიეთ ბავშვები მყავს რაღაცა, მაგან ორი სიტყვა მომწერა კაბინეტში ვარ. ოკეი, და რახან კაბინეტშია მე ესე იგი უნდა მივიდე, ხო? მე მასე ვთვლი. ვერ მივხვდი, აი ვერაფერი ვერ მივხვდი რა. ნერვი მომიშალა ამ ექიმმა. ამიტომ მივდივარ ეხლა. გავდივარ კაბინეტში, იმედია მალევე მე მიღებს, იმედია არ მიმიღებს, არ ვიცი რომელ საათზე. კადები მაქვს, კაცო დასაცხობი ეს რა არის. კარგით, აბა წავედი, შეგეხმიანებით შემდეგ. всё, მოვედი სახლში. ძალიან კარგად ჩაიარა ჩემმა ვიზიტმა ექიმთან. ყველაფერმა ამიხსნა, გამარკვია. ეგეც მოვიშორე, მოვრჩი, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ამ კვირას შემიძლია და როცა მუშაობ, მარტო ვმუშაობ, სხვა არაფერს არ ვაკეთებ. როცა გავამყარები. პერგამენტია. ძალიან კაი. ლურჯი. აიმე. დავიდმა დაალაგა სახლი. ჩემი ქადის ცომებს გაჩვენებთ ახლა ლამაზად. ეს არის გლუტენის გარეშე. ეს არის გლუტენით. ლამაზად, ფუმფულად. დენის რო უნდა და ვუპოვე. მაგის ახთოვანება ნახეთ მე თქვენ. ბევრი არაფერი არ მეყიდია იმ მაღაზიაში, ხილბოსტნეულის ბრინჯები ავიღე, მაგათი ბრინჯია უგემრიელესი. ამიტომ ორი პაჩკა ავიღე ესე, ბანანი, გამოსაცხობი კაღალდი, ვაშლი, პატარა ჩირი პომიდორი. и всё. ხო, და ეს ხახვი ამას ახლა დავჭირ და გავყინავ და ესე ყოველდღიურად ვხმარობ სალათებში, პიურეში და ასე შემდეგ. ეხლა ვფიქრობ, რომ ამ ვიდეოს დავარქმევ, არ მცალია ქადებს ვაცხობ. ესე, თელი ჩემი, რა მსიმძიმეა. თელი დღე მაღაზიაში ვფიქრობდი, თუ როგორ დავაცხობდი ჩემს ლამაზ ქადებს. ამიტომ არ მცალია ქადებს ვაცხობ რა. ახლა ხელებს დავივან. და დავიწყებთ ჩვენი პირველი ქადების დაცხობას. გიჟდები ამ მომენტზე, ძალიან მიყვარს. რეცეპტი. თუ ვინმეს გაინტერესებთ ჩვენი ქადის რეცეპტი. ამ რეცეპტზე ადვილი არაფერი არ არის. თავარია ყველაფერი იყოს ცხიმიანი და ბევრი. ბევრი შაქარი, ბევრი კარაქი, ბევრი კვერცხი, ბევრი არაჟანი ცხიმიანი 20%-იანი, ბევრი მაწონი, ბევრი ხაჭო. ვანილის სოდა, ფქვილი. всё. თავარია ბევრი ფქვილი არ დაუმატოთ, რომ არ გაქვავდეს, მაგრამ ისეთი ცომი უნდა გქონდეთ, რომ გუნდებს აკეთებდეთ. აი ესე. სრული სერიოზულობით მე აქ მაქვს ბევრი გაკეთებული. აქ მაქვს მე 12 კვერცხზე გაკეთებული, 12 კვერცხი, 1 კილო შაქარი, 200 გრამი არაჟანი, არა, 300 გრამი არაჟანი, 200 გრამი ხაჭო, 500 გრამი მაწონი, 8 პაჩკა სოდა, 8 პაჩკა ვანილი, კარაქი, რა თქმა უნდა, 500 გრამი,
რა არის კიდე და ფქვილი 2 პაჩკა ნახევარი ან 2 კილო ნახევარი ესე. აი ესე. ეს რა გამოსასწორები ქაღალდებია როცა ძალიან თხელი. აბა ნახოთ როგორია ჩვენი ცომი. იკრავს ხელებზე იკრავს. ამიტომ მე ახლა ოდნავ გავამატებ თორე კი არ გამაგრებული. რა სილამაზეა. დაიცა ეს გავთიშო. ნახეთ რა კოპიცია. ნახეთ რა ლამაზია. ახლა ამას გამოვიღებ და ამებს ნელ-ნელა გამოვაცხობ. ჩაინ მომწოს აკაკლია ხედავთ. ხო დავამატებ. ნახეთ რა ლამაზია. და თუ თქვენს აკეთებთ დღეს ან ხვალ კლოჩს და ქადას მინდა რომ გითხრათ კლოჩება ბემბარაკ პიროზბე